თანამდებობაზე. რომ ბრალდებული თავს არიდებს საკუთარ თბილისის მერია მისანი სამგორის პროკურორის შვილ საფრანგეთში ცხოვრების ხარჯი სოციალურად დაუცველთა ფულით დაუფინანსა. დღეს გასაჯაროვებული დოკუმენტების მიხედვით ლეონიდ გერგედავას ქალიშვილმა პარიზული ვოიაჟისთვის მუნიციპალიტეტიდან 5400 ლარი მიიღო. ხელს დოკუმენტს უშუალოდ დავით ნარმანია აწერს. მიზეზად კი გერგედავების მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობაა დასახელებული. ბრძანებაში, რომელსაც ხელს თბილისის მერია წერს, ისან სამგორის რაიონის პროკურორის ლეონ გერგედავას ქალიშვილის პარიზში ცხოვრების ხარჯის ანაზღაურებაზეა საუბარი. დოკუმენტით ირკვევა, რომ თამარ გერგედავასთვის განკუთვნილი 5400 ლარი თბილისის მერიამ სარეზერვო ფონდიდან გამოყო. დაფინანსების მიზეზი კი გერგედავას ოჯახის მძიმე სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა. ეს დოკუმენტი დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გაასაჯაროვეს. ეს არის ცინიზმი და უნდა ახსნას ახლა ბატონმა ნარმანიამ რამ გაამწარა და რამ გააკეთები ეს სისულელე და ისანი სამგორის რაიონულ პროკურატურის ხელმძღვანელი ბატონი გერგედავა აუცილებლად უნდა გათავისუფლდეს დაკავებული თანამდებობიდან. საკრებულოს დეპუტატები ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯვაზე საუბრობენ და გამოძიების დაწყებას ითხოვენ. ამ თემაზე კომენტარი არ გაუკეთებია საკრებულოს უმრავლესობას. თანხები უნდა ხმარდებოდეს სოციალურად გაჭირვებული ადამიანების კურნალობას, რეალურად გაჭირვებული სტუდენტების სწავლის საფასოს, ხედართო ხმარდება მაღალი რანგის თანამდებობის პირის პირად ახირებებს მისი შვილის პარიზში ცხოვრებას. ეს არის ერთმნიშვნელოვნად დანაშაულებრივი ხმედება. აი ასეთი რამ არის აუცილებლად გამოსაკვლევი და დასასჯელი ვინცეს გაწყვეტილება ვიღო. ნარმანიას ხელმოწერით არის ეს და ამაზე ნარმანიამ პასუხი უნდა აგო. რატომ დააფინანსა თბილისის მერიამ პროკურორის ქალიშვილის პარიზში სწავლის მიზნით? საცხოვრებლის უზრუნველყოფის ხარჯები გაურკვეველია არასამთავრობო სექტორისთვის. მერიას აქვს მრავალი პროგრამა, მაგრამ იქ არ არის არც ერთი პროგრამა, რომელიც ეხება განათლებას. მერიამ ამაზე აუცილებლად უნდა გააკეთოს კონკრეტული განცხადება, უნდა აუხსნას საზოგადოებას, ვინ, რატო და როგორ დააფინანსა. დავით ნარმანიამ ბრძანება განათლების, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის შუამდგომლობის საფუძველზე 8 სექტემბერს გამოსცა. საქალაქო სამსახურს მაშინ კახიკალაძის ცოლი ძმა გიორგი არეშიძე ხელმძღვანელობდა. არეშიძის თქმით, სექტემბერში ის შვებულებაში იმყოფებოდა. რომ შევიკავებ, მაგრამ მაინც მოვიკითხავ. სამწარმოს ვიკავებდი, მაგრამ მაგ პერიოდში მე ვიქხავდა შვებულებაში ვიყავი და არ მახსოვს ესეთი დოკუმენტი ნამდვილად. ამ თემაზე დღის განმავლობაში კომენტარი არ გააკეთა თბილისის მერმა. ისან სამგორის რაიონის პროკურატურის იქნებ გვიპასუხოთ ქალიშვილის საფინანსებასთან დაკავშირებით. ნარმანიას უწყებაში განმარტებები მხოლოდ დღის ბოლოს წერილობით გაავრცელეს. მერიაში თანხის გადარიცხვაში სამართლებრივ დარღვევას ვერ ხედავენ, თუმცა უწყებაში იმის მოკვლევას იწყებენ, რის საფუძველზე მიუთითა თამარ გერგედავამ, რომელიც მათივე თანამშრომელია ოჯახის მძიმე სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა. მუნიციპალიტეტის ინფორმაციით გასულ წელს მერიამ სარეზერვო ფონდიდან სწავლა 111 მოქალაქეს დაუფინანსა. გერგედავასთან დაკავშირებით ხომ არ აქვს პოზიცია, თუ იცით? საკუთარი თანამშრომლის შესახებ საჯაროდ გავრცელებული ინფორმაციის შესახებ საქმის კურსში არ არის პროკურატურა. თავად ისან სამგორის პროკურორი კი მთელი დღის განმავლობაში ზარებს არ პასუხობს. ლეონ გერგედავამ, რომლის შვილიც მერიამ სოციალურად დაუცველი სტატუსით დააფინანსა, გასულ წელს ხელფასის სახით 38000 ლარზე მეტი აიღო. ოჯახის საკუთრებაში კი რამდენიმე უძრავი ქონება და საბანკო ანგარიშია, რომელზეც თანხა უცხოურ ვალუტაშიც ინახება. მართლა კოალიციაში განხეთქილება მწიფდება. ფრაქცია მრეწველების წევრი გიორგი კახიანი ლიდერის განცხადებებს დღეს ღიად გაემიჯნა. გოგი თოფაძეს რესპუბლიკელები იმ გადაწყვეტილების მიღებას ურჩევენ, რომელიც მან ჯერ კიდევ ორი თვის წინ დაანონსა და რომლის მიხედვითაც მას პარლამენტი უნდა დაეტოვებინა. თუმცა, როგორც ჩანს, მრეწველების ლიდერი არც დანაპირების შესრულებას